როგორ შეიძლება? აი ეს ამას შემოვიტანთ არასამთავრობოს რაც უნდა გაეკეთებინა, თუ გავყარეთ ქვეყნიდან. ჩვენი სკოლა არ ვარგა, ჯერ ამის გამოსწორებაც გვინდა პირველ რიგში. ვინ გაყარეთ? მოდი მაგაზე ვილაპარაკოთ. არასამთავრობო. რომელი არასამთავრობო არასამთავრობოები გავყარეთ. რომელი არასამთავრობო გაყარეთ? რომ ყველა. ყველა რომელი? ყველა. რას ემსახურებოდა ეს არასამთავრობო? რას ემსახურებოდა და რო განუგევითარებინა ყველაფერი, რაც ქვეყანაში იყო. ნუ ჩვენი თავები, ჩვენი სკოლები და ჩვენი ქვეყანა. მოდი სწორად შევაფასოთ. ჩვენი სწავლება. მოდი სწორად შევაფასოთ. ის ფაქტები ეხლა ვიცით სამჭირვალობის კანონისკენ იამკაში ჩავა. კარგად ისე კარგად ვაშველებ. მოდი მოდი გეტყვი ეხლა არა ორმო არ არის მოგვხედეთ ხალხო, მოგვხედეთ. რომელ ორმოში ჩა აი ამ ორმოს წამოვგარეთ, რომელიც რამდენიმე წელია არ მოდი გეტყვი რა. ის ორგანიზაციები, რომლებიც ქვეყნის შიგნით საბოტაჟს ეწევენ, ის ორგანიზაციები, რომლებიც ქვეყნის შიგნით საბოტაჟს ეწეოდნენ, პოლიტიკურ არეულობას ეწეოდნენ, ისინი ქვეყანაში არ უნდა იყვნენ. ხოლო ვინც პატიოს და ემსახურებიან იმ საკითხებს, რომელიც ქვეყნის განვითარებას თუ ახალგაზრდების განვითარებას ემსახურებიან, მათთვის არ არის ხელში სხვა არავის. ის ორგანიზაციები არასამთავრობოები, რომლებსაც შენ გულისხმობ, ვინც დარეგისტრირებულები არიან, ვინც არ წავლენ. განწყობით ვინ ემსახურება? ვინც ხო, თქვენ ხომ მითხარით პირველ რიგში ხელისუფლება ემსახურება. სად არის ხელისუფლება? აგერა ვარ. რამდენი ხანია აქ არ ყოფილი? რამდენი ხანია? მოიცეთ, მე გეტყვი. ამ ხალხს მარტო ავტობუსი არ ატკივა. მარტო ავტობუსი და გზები არ ატკივა გამიგე. უყურადღებობა. მე აქ შეკრებაზე ხალხთან შეხვედრაზე რომ ამოვედი, ეს არ ნიშნავს იმას, რომ მარტო შეხვედრაზე ამოვედი. მე ესე ვერ დაგიბარებ თქვენ ვერ ჟურნალისტებს, რომ რამდენჯერ აქ ამოვალ. მე რაც მოვალეობას ვასრულებ, დაახლოებით მერვე ვარ ამ სოფელში ამოსული. კი, მერვედ ვარ ამოსული მინიმუმ. შეიძლება მერვე. მაგრამ ესე არ დავდივარ თანდათან, რომ მაინც და მაინც შენ და გენახვა ან სხვას და მენახვა. საქმის გულით ამოვდივარ, საქმის გულით ამოვდივარ და იმ პროექტების დასამუშავებლად, რომელიც კონკრეტულად ამ სოფლისთვის და ჩვენი მუნიციპალიტეტის განვითარებისთვის არის საჭირო. ასე რომ, აი ესე კამერების წინ კეკლუცობა არ არის საჭირო, არ არის საჭირო, ვითომ ორმოში რო ჩაარტყი ფეხი, არ არის საჭირო. სიტყვებიც არ არის საჭირო. რომელია ტკბილი სიტყვა? რას რომელ პროექტზე ვისაუბრე, რომელიც არ განხორციელებულა და არ კეთდება. რომელ პროექტზე ვისაუბრე, რომელიც არ განხორციელებულა და არ კეთდება. წამოდი რა გზები. წამოდი. აი ორმოში, ორმოში ზიან. ამ ორმოში რო ფეხი ჩაარტყი აქ რა? ორმოში სპექტაკლი რო დადგი? სპექტაკლი რას უნდა? სპექტაკლი რო დადგი? ქალბატონის ის სპექტაკლი რო დადგი აქ ვითომ ორმოში რო ფეხი ჩაარტყი? ეს თეატრალურზე ჩააბარე. მადლობა ჩავაბარე. მომავალი ოსკარის არის. არც მას არ არის პერსპექტივა განვითარებისა, არც გვაქვს ჩვენთან მე რეკომენდაციას გაგიტყვი ჩვენთან თეატრში არის დასი ახალგაზრდების და სიამოვნება. არ არის სწორი ახალგაზრდა ბიჭი ხარ, საკითხები დააყენე ისე, რომ აი ვსაუბრობ ხო? თქვენ საბავშვო ბაღთან არ არის აუცილებელი. საბავშვო ბაღთან დაკავშირებით საკითხები რო აყო, ჩვენ რო ამ საკითხების მოსმენა, ჩვენ რო ამ საკითხების მოსმენა არ გვინდოდეს, მოსახლეობას კი არ შეხვდებოდეს. იმ საკითხებზე დავდივართ, რომელიც არის, ანუ ეს გაზიარება არის, ეს სპექტაკლი რაც გააკეთე და არ გიხდება ახალგაზრდა ბიჭი ხარ, არ გიხდება, არ გიხდება. ვაჟკაცურად მოდი ვისაუბროთ. ანუ როგორ არ შეიძლება შეიძლება ესეთი დამოკიდებულება სპექტაკლების დადგმაზე..